თავი მეორ მოცე. უთხრა უფალმა მოსეს. პირველითვის პირველ დღეს აღმართე სავანე, საკრებულო კარავი. დადგი იქ მოწმობის კიდობანი და ჩამოაფარე კრეთ საბმელი. შეიტანე მაგიდა და ზედმისი საგნები განალაგე. შეიტანე სასანთლე და აანთე ლამპრები. დადგი ოქროს სამსხვერპლო საკმევლისთვის მოწმობის კიდობნის წინ და ჩამოკიდე კრეთ საბმელი სავანის შესასვლელთან. დადგი ყოვლად დასაწველის სამსხვერპლო საკრებულო კარვის სავანის შესასვლელის წინ. დადგი საბანელი საკრებულო კარავსა და სამსხვერპლოს შორის და შიგ წყალი ჩაასხი. მოაწყო ირგვლივ ეზო და ჩამოკიდე ფარდა ეზოს შესასვლელთან. აიღე საცხებელი ზეთი, სცხე სავანეს და ყოველივეს, რაც მასშია და წმიდა ჰყავ იგი და ყოველი მისი ჭურჭელი და წმიდა იქნება. სცხე ყოვლად დასაწველის სამსხვერპლოს და ყოველ მის ჭურჭელს და წმიდა ჰყავ სამსხვერპლო და წმიდათა წმიდა იქნება იგი. სცხე საბანელს და მის კვარცხლბეკს და წმიდა ჰყავ იგი. მიიყვანე აარონი და მისი ძენი საკრებულო კარვის შესასვლელთან და განბანე წყლით. შემოსე ააარონი წმიდა სამოსელით. სცხე მას და წმიდა ჰყავ იგი, რათა მღვდლობა გამიწიოს. მოიყვანე მისი ძენი და შემოსე ისინი კვართებით. სცხე მათ, როგორც მათ მამას სცხე, რათა მღვდლობა გამიწიონ და იყოს მათი ცხებულობა საუკუნო მღვდლობისთვის თაობიდან თაობამდე. და გააკეთა მოსემ ყოველივე, როგორც უბრძანა უფალმა. და აღმართულ იქნა აღთქმის კარავი მეორე წლის პირველ თვეს, თვის პირველ დღეს. აღმართა მოსემ სავანე, დადგა მისი კვარცხლბეკები, განალაგა ძელები, დაამაგრა ძელაკები და აღმართა სვეტები. გადააფარა საფარველი სავანეს და სახურავი გაუკეთა ზემოდან, როგორც უბრძანა უფალმა მოსეს. აიღო მოწმობა და ჩადო კიდობანში, გაუყარა კეტები კიდობანს რგოლებში და დაადგა სარქველი კიდობანს. შეიტანა კიდობანი სავანეში, ჩამოკიდა კრეთ საბმელი და დაფარა მოწმობის კიდობანი, როგორც უბრძანა უფალმა მოსეს. დადგა მაგიდა საკრებულო კარავში, კარვის ჩრდილოეთ მხარეს, ფარდის გარეთ. დააწყო მასზე საწინაშეო პური უფლის წინაშე, როგორც უბრძანა უფალმა მოსეს. დადგა სასანთლე საკრებულო კარავში მაგიდის პირდაპირ, სავანის სამხრეთ მხარეს. აანთო ლამპრები უფლის წინაშე, როგორც უბრძანა უფალმა მოსეს. დადგა ოქროს სამსხვერპლო საკრებულო კარავში, ფარდის წინ და აკმია მასზე კეთილსურნელოვანი საკმეველი, როგორც უბრძანა უფალმა მოსეს. ჩამოკიდა ფარდა სავანის შესასვლელში, დადგა სამსხვერპლო სრულად დასაწველისათვის საკრებულო კარვის სავანის შესასვლელში და აღავლინა მასზეთ სრულად დასაწველი და პურის შესაწირი, როგორც უბრძანა უფალმა მოსეს. დადგა საბანელი საკრებულო კარავსა და სამსხვერპლოს შორის და შიგ წყალი ჩაასხა განსაბანად და განიბანეს მასში მოსემ, ააარონმა და მისმა ძეებმა ხელები და ფეხები. საკრებულო კარავში შესვლისას ან სამსხვერპლოსთან მიახლოებისას განიბანებოდნენ ისინი, როგორც უბრძანა უფალმა მოსეს. მოაწყო ეზო სავანისა და სამსხვერპლოს ირგვლივ და ჩამოჰკიდა ფარდა ეზოს შესასვლელში. დაასრულა მოსემ საქმე და ღრუბელმა ააავსო საკრებულო კარავი. დაფარა ღრუბელმა საკრებულო კარავი და უფლის დიდებამ ააავსო სავანე. დავერ შეძლო მოსემ საკრებულო კარავში შესვლა, ვინაიდან ღრუბელმა დაივანა მასზე და უფლის დიდებამ აღავსო სავანე. როცა ასცილდებოდა ღრუბელი სავანეს, დაიძრებოდნენ ხოლმე ისრაელის ძენი სამგზავროდ. და თუ არ ასცილდებოდა ღრუბელი, არ დაიძრებოდნენ იმ დღემდე, ვიდრე არ ასცილდებოდა, რადგან უფლის ღრუბელი იყო სავანეზე დღისით. ღამღამობით კი ცეცხლი ჩანდა შიგ მთელი ისრაელის სახლის თვალწინ, მთელი მოგზაურობის განმავლობაში.